Коронавирусის პირველი შემთხვევა თურქეთში ოფიციალური ინფორმაციით 9 მარტს დაფიქსირდა. Ამ წუთისთვის უკვე დაინფიცირებულთა რიცხვი 14000-მდე გაიზარდა და 200-ზე მეტი ადამიანი ამ დიაგნოზით გარდაიცვალა. Როგორ ებრძვის ჩვენი მეზობელი სახელმწიფო პანდემიას, ჩვენი ჟურნალისტი ნინია ზვიადაძე მოგვიყვება, რომელიც მარტის დასაწყისში რამდენიმე დღე მივლინებით სწორედ სტამბოლში იყო. თვითიზოლაციის შემდეგ კი დღეს სამსახურში დაბრუნდა. ნინია, დილამშვიდობის და მოგესალმებით და გისმენთ. Დილამშვიდობისა ორკვირიანი იზოლაციის შემდეგ ეს ჩემი პირველი შეხვედრა იმედის მაყურებელთან და კოლეგებთანაც ძალიან სასიამოვნოა. Телекомпания იმედის გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ იყო იმის დადასტურება, რომ კომპანია ზრუნავს თითოეულ თანამშრომელზე. Მე და ჩემი ოპერატორი ბექა პატრკაციშვილი დავრჩით იზოლაციაში, რომ დავკურვებოდით საკუთარ თავს, ჯანმრთელობას და დაგვეცვა სხვების ჩვენი საყვარელი ადამიანები. Რას ვაკეთებდით თურქეთში? Სტამბოლში ჩაფრინდით 10 მარტს და უკან დავბრუნდით 13 მარტს. Ამ 4 დღის განმავლობაში გადავიღეთ ძალიან საინტერესო სიუჟეტები, რომლებსაც მოგვიანებით იხილავს აუცილებლად ჩვენი მაყურებელი. Და ახლა რაც შეეხება თავად თურქეთის მდგომარეობას მას შემდეგ, რაც COVID-19 გამოჩნდა. Მსოფლიოს ყურადღება თურქეთმა მაშინ მიიპყრო, როდესაც ჩინეთის შემდეგ COVID-19-ის გავრცელება სხვა ქვეყნებში დაიწყო, თუმცა არა იმ ქვეყანაში, რომლის მოსახლეობაც დაახლოებით 85 მილიონი ადამიანისგან შედგება. ოფიციალური პირები საკუთარ გამოსვლებში დასაწყისში ყურადღებას ამახვილებდნენ ძლიერ სახელმწიფოზე, რამაც ევროპის ქვეყნების უარყოფითი ემოცია გამოიწვია და გამოითქვა ეჭვი, რომ ქვეყანა მონაცემებს მალავდა, თუმცა ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ოფიციალურად არ დადასტურებულა. ჩვენი ვიზიტი სტამბოლში, როგორც გითხარით, 10-ში დაიწყო და ქონდა შესაძლებლობა გვეკითხა ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ინფექციონისტისთვის, თუ რას აკეთებდა ქვეყანა ისეც, რაც კორონავირუსს საზღვრებს შიგნით არ უშვებდა. მისი თქმით, მთავარი იყო მათი სწრაფი რეაგირება და ზომები, რომლებიც სახელმწიფომ დაუყოვნებლი მიიღო. ჩვენ გვაქვს ახლა საშუალება მისი კომენტარი მოვისმინოთ. წყვეტილებების მიღება იმ დღიდან დაიწყო, როცა ჩინეთმა ვირუსის შესახებ მსოფლიოს ამცნო. შეიქმნა სპეციალისტებით დაკომპლექტებული გუნდი და ჩაიკეტა საზღვრები გარკვეულ ქვეყნებთან. Რაც მთავარია, ქვეყანაში დამონტაჟდა თერმოსკრინინგის კამერები. ამ გზით ჩვენ ყველა აეროპორტს და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილს ვაკონტროლებთ. Დიახ, საუბარი იყოს საზღვარზე დამონტაჟებულ სპეციალურ ბარიერებზე, რომლებსაც ქვეყანაში შემოსული ნებისმიერი ადამიანი თავის დაუნებურად გადიოდა. Ჩვენც გავიარეთ ეს ბარიერები, რომელსაც მთავარ ძალად მიიჩნევდა თურქეთი. შეგახსენეთ, რომ ეს ინტერვიუ ჩაწერილია 11 მარტს, იქამდე ვიდრე ამ დროისთვის თურქეთში არც ერთი შემთხვევა არ იყო დაფიქსირებული. შედარებისთვის მოკლედ შეგახსენებთ, რა ხდებოდა 11 მარტს მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. მხოლოდ ამ დღის მონაცემით იტალიას 2313 ახალი პაციენტი ჰყავდა და 196 გარდაცვლილი. ესპანეთში 582 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, გაერთიანებულ სამეფოში კი დღეში დაახლოებით 8000 ადამიანის ჯანმრთელობას ამოწმებდნენ მედიკოსები. იტალიამ ამ დღეს შეწყვიტა ყველა კომერციული აქტივობა და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მივიდა დასკვნამდე, რომ COVID-19 გამოეცხადებინა პანდემიად. Სწორედ ამ დღეს, 2020 წლის 11 მარტს, თურქეთმა COVID-19 პირველი შემთხვევის შესახებ გვამცნო. Ამის შემდეგაც კი სტამბოლის ქუჩებში საერთოდ არ იგრძნობოდა შიში ან პანიკა, მოსახლეობა თავს გრძნობდა უსაფრთხოდ. ქუჩებში ისინი ჩვეულებრივ პირბადეებისა და დამატებითი აღჭურვილობის გარეშე დადიოდნენ, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ყველა ტურისტულ ადგილას გვთავაზობდნენ ხელების გასუფთავებას სპეციალური ხსნარებით. მოგვიანებით გამოჩნდა საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში ინსტრუქციის სახით პოსტერებით, სადაც მითითებული იყო, როგორც უნდა მოქცეულიყავით COVID-19-ის გავრცელების ფონზე. პირველი აღმოჩენილი შემთხვევიდან მეორე დღეს თურქეთში დაიხურა სასწავლო დაწესებულებები, მესამე დღეს შეწყდა თურქეთიდან ფრენები 9 ქვეყნის მიმართულებით, მათ შორის საბედნიეროდ არ იყო საქართველო, ჩვენ და საბედნიეროდ, და მოახერხეთ სამშობლოში დაბრუნდება. საქართველოში დაბრუნებიდან 4 დღის შემდეგ, 17 მარტს, თურქეთში ახალი კორონავირუსით გარდაცვალების პირველი ფაქტი დაფიქსირდა. მონაცემები იმდენად სწრაფად იზრდებოდა, რომ პრესაში გაჟღერდა ფრაზა „იტალია თურქეთის მომავალიაო“. სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ პირველი გარდაცვალებიდან 10 დღეში უკაცრავად ვირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 97-დან 5687-ამდე გაიზარდა. გუშინდელი მონაცემებით თურქეთში სულ 15679 დადასტურებული შემთხვევაა, მაგრამ ყავთ გამოჯანმრთელებულებიც. პირველი გამოჯანმრთელებული ჰყავდათ 25 მარტს, დღე
დღეისათვის თურქმა ექიმებმა კი უკვე შეძლეს 323 ადამიანის გადარჩენა. Რაც შეეხება დადასტურებულ შემთხვევებში გარდაცვალების ფაქტების რაოდენობას, სამწუხაროდ ისიც პროგრესირებადია. Დღეს ჯამში სულ 277 ადამიანი არის გარდაცვლილი. Ამაზე არ შევჩერდები და გავაგრძელებ 20 მარტის შემდეგ თურქეთში აიგზალა ყველა ღონისძიება, რომელიც უკავშირდებოდა კულტურას და ხელოვნებას. Ახლა იქ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დაიცვან უსაფრთხოების წესები. 65 წელს ზემოთ ადამიანები გარეთ საერთოდ აღარ დადიან და სპეციალური ჯგუფები მთელი მონდომებით ასუფთავებენ ქუჩებს. Თქვენ ახლა ხედავთ კიდეც თუ როგორ აკეთებენ ამ ყველაფერს. Გარდა ამისა, დაიდგა სპეციალური ყუთები, სადაც ადამიანებსაც კი შეუძლიათ მათი ტანსაცმლის, ფეხსაცმლის თუ სხვა ნივთებზე მოხვედრილი ბაქტერიების მოშორება და ამ პროცედურას სულ რამდენიმე წამის სჭირდება. Თურქეთში საქართველოს არაერთი მოქალაქე ცხოვრობს, ბევრმა მოახერხა საქართველოში დაბრუნება, მაგრამ მათთვის, ვინც კვლავ იქ იმყოფება, შევახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 29 მარტიდან თურქეთის რესპუბლიკაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის ფარგლებში შემოღებულ იქნა ქვეყნის მასშტაბით მგზავრთა გადაადგილებაზე სპეციალური სამგზავრო ნებართვის აღების ვალდებულება. Სტამბოლში საქართველოს გენერალური კონსული ინგა კიკვაძე სოციალურ ქსელში ავრცელებს ინფორმაციას, სადაც მითითებულია, რომ მგზავრთა გადაადგილებაზე სპეციალური სამგზავრო ნებართვის აღების უფლება გაიცემა თურქეთის რესპუბლიკის ადგილობრივი გუბერნატორის სამსახურის მიერ და არა საკონსულოს მხრიდან. Ასეთია მეზობელი თურქეთის დღევანდელი რეალობა COVID-19-ის ფონზე. Მე ყველა ქართველ ემიგრანტს და საერთოდ მთელ მსოფლიოს ვუსურვებ ჯანმრთელობას. Დიდი მადლობა ნინია ზვიადაძემ, დეტალურად გაგვაცნო ვითარება თუ რა ხდება თურქეთში იმ წამის შემდეგ, რაც დაფიქსირდა პირველი ინფიცირების შემთხვევა. Ეს იყო 9 მარტს, როგორც ნინიამ გითხრა. ხო, თურქეთიც ებრძვის იმ უხილ ამტერს, რომელსაც ებრძვის მთელი მსოფლიო და კიდევ და კიდევ ერთხელ იმეც ვიტოვებთ იმისას, რომ დროულად დაამარცხებს მსოფლიო მოსახლეობა კორონავირუსს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მეზობელი, ჩვენი პარტნიორი ქვეყანაა და ჯანმრთელობას უსურვებთ. Да, гухаре, оставали, რომ ნინია დაგვიბრუნდა ჯანმრთელი. Კი, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ნინიას თანახმად დღეს ძალიან გამეხარდა, მინდა დაგეთანხმოთ.